სიყვარული სამყაროში ყველაზე საოცარი გრძნობა და ამაზე არაერთი ისტორიაც მეტყველებს და დღეს 14 თებერვალია ვალენტინობა თარიღი რომელსაც მსოფლიო მასშტაბით უამრავი წყვილი ერთად ატარებს და აღნიშნავს და ამ დღეს ძირითადად ჰოლივუდურ სიყვარულის ისტორიებს ვისმენთ ხოლმე თუმცა დღეს გადავწყვიტეთ რომ ეს წელი გამორჩეული ყოფილიყო და ჩვენს მაყურებელს ნაკლებად ცნობილი რიგიცი ადამიანების სიყვარულის ამბები უნდა მოუყვეთ რომლებიც მედარწმუნებული ვარ რომ ძალიან მოეწონებათ და ძალიან საინტერესო აღმოჩნდება მათთვის. და მოდი დავიწყოთ. სიყვარული რომ ნებისმიერ ასაკში შეიძლება გვესტუმროს, ამაზე 82 წლის კრისტოფერისა და 81 წლის როზას ისტორიაც მეტყველებს. მათ გეტყვით რომ ერთმანეთი ბრიტანეთის ერთ-ერთ მოხუცებულთა სახლში გაიცნეს. იქ საცხოვრებლად წყვილი მეუღლების გარდაცვალების შემდეგ გადავიდა და როგორც ისინი იხსენებენ, შეხვედრისთანავე მიხვდნენ რომ ერთმანეთთან ძალიან ბევრი რამ ჰქონდათ საერთო. თელ დღეებს ერთად ვატარებდით და ვერთობოდით. ყველაზე კარგი კი ის არის, რომ სისილში ძალიან დიდი დრო გავატარეთ ერთად, აღნიშნა როზა. ორწლიანი ურთიერთობის შემდეგ ის და კრისტოფერი მიხვდნენ, რომ ერთმანეთი ძალიან შეუყვარდათ და დაქორწინებაც გადაწყვიტეს ბატონო. და ჩვენთვის ქორწილი ძალიან ემოციური იყო. გვიხარორდა, რომ ცერემონიას ჩვენი შვილები და შვილიშვილებიც დაესწრნენ და ორივე 80 წელს გადავწდით და არ ვიცით რამდენი დრო დაგვრჩა, თუმცა გვინდა რომ მაერთად გავატაროთ ეს წლებიო, ამბობს კრისტოფერი. დაწუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი დრო აქვს მათ ერთად გასატარებელი, რადგან სიყვარული ახანგრძლივებს ცხოვრებას. ასევე აუცილებლად უნდა მოუყვეთ ჩვენს ტელემაყურებელს რაფისა და როზის ისტორიაც. ყველაფერი მას შემდეგ დაიწყო, რაც როზ იურისტმა შვილმა სახელად კარენმა სთხოვა ჩემს ერთ-ერთ კლიენტთან, რალფთან ვახშამზე გამომყევიო. კარენმა კლიენტის შესახებ დედას უთხრა, რომ ის ქვრივი კაცი იყო და გარდაცვლილ მამას ძალიან აგონებდა და აღსანიშნავია, რომ რალფთან შეხვედრისას როზისაც ზუსტად იგივე შეგრძნება გაუჩნდა. თურმე შეხვედრა შედგა ბოსტონში, ხელოვნების მუზეუმში. კარენის კლიენტი რალფ ინსინგენი კი იხსენებს, რომ როზის დანახვისას გულისცემა აუჩქარდა, ასე დაიწყო მათი მეგობრობა, რომელიც სიყვარულში მალევე გადაიზარდა. როზი და რალფი ერთმანეთისგან შორს ცხოვრობდნენ, ამიტომ გადაწყვიტეს საკომუნიკაციოდ ელექტრონული წერილები გამოაყენებინათ. ასე დაგროვდა წლების განმავლობაში ასობით ეგრეთ წოდებული მეილი, რომელთა ნაწილს სულ ახლახან წიგნში მოეყარა თავის ყვათაშორის ნამუშევარი სახელწოდებით მოულოდნელი შეხვედრა, ონლაინ ტრფობა და სიყვარულის ენა. რალფისა და როზის 200-ზე მეტ წერილს აერთიანებს, სადაც ისინი ერთმანეთს თავშესაქცევ აქტივობებზე, ინტერესებზე, ოჯახსა და სხვა თემებზე უყვებიან. რაფისა და როზის სიყვარულის ისტორია 2020 წელს ქორწილით დაგვირგვინდა, მეგობრებო, რომელსაც მხოლოდ ოჯახის წევრები ესწრებოდნენ. წარმატებები ვუსურვოთ, კიდევ მრავალი წელი სიყვარულით ტკბობა ამ ადამიანებს. ფრედერიკ პოლი და ფლორენს ჰარვი ერთმანეთს გეტყვით, რომ სკოლაში შეხვდნენ. კლასელებს ერთმანეთი ძალიან მოსწონდათ, რაღაც დროის განმავლობაში ერთადაც იყვნენ ისინი, თუმცა წყვილის ისტორიას გაგრძელება მაშინ არ მოჰყოლია. მათი გზები მეორედ უკვე 60 წლის შემდეგ, ვალენტინობის დღეს გადაიყვეთა და 20-20 წლის 14 თებერვალს ფლორენსმა უკვე გადაწყვიტა, რომ ფრედერიკისთვის დაერეკა, როგორც ის ამბობს, უნდოდა რომ ისთვის მეუღლის გარდაცვალების გამო თანაგრძნობა გამოეხატა და ძალიან რთულია, როდესაც მეორე ნახევარს კარგა, ვიცოდი რომ ფრედი თავს ძალიან ცუდად გრძნობდა, თან სიყვარულის დღე იყო და მეც მარტო ვიყავი და გადავწყვიტე რომ ისთვის დამერეკაო, ამბობს ფლორენსი და ფრედერიკს მისი ზარი გეტყვით, რომ ძალიან გაუხარდა და მათ ერთმანეთისთვის წერილების მიწერაც კი დაიწყეს, როგორც მამაკაცი იხსენებს ფლორენსის ხმის გაგონებისთანავე, მის მიმართ ის ძველი ბავშვური გრძნობა დაუბრუნდა, რომელიც წლების წინ მას ჰქონდა და 8-იანი ურთიერთობის შემდეგ უკვე წყვილმა დაქორწინებაც გადაწყვიტა. როგორც ისინი ამბობენ, სიყვარულის პოვნა გვიანი არასდროს არ გახლავთ. და ჩვენც დავეთანხმებით, რა თქმა უნდა. არასდროს არ იცი შენი ცხოვრების სიყვარულს როდის შეხვდები. ამ სიტყვების ჭეშმარიტებაში კიდევ ერთხელ დავწმუნდებით, თუ გავიგებთ, რომ ამერიკაში მცხოვრებმა რეიჩელმა და მარკმა ერთმანეთი ტაქსიში გაიცნეს, მეგობრებო. ისინი ჰელოვინის წვეულებიდან სახლისკენ მიიჩქაროდნენ, როდესაც თანხის დაზოგვის მიზნით ორივე მეგრე წოდებული ტაქსის გაზიარების სერვისით სარგებლობა გადაწყვიტა. როგორც მოგვიანებით წვილმა გაიხსენა, მათ იმდენად დიდი მანძილი ჰქონდათ გასავლელი, რომ გზაში ერთმანეთთან საუბარი გადაწყვიტეს. აღმოჩნდა, რომ მათ საკმაოდ ბევრი რამ ჰქონდათ საერთო.
გზავრობის დასრულებისთანავე რეიჩელს შევთავაზე სახლამდე მიგაცილებთ კი მეორე დღეს კი პაემანზე დავპატიჟებ. ყველაფერი ძალიან უცბად მოხდა, მაგრამ იცით რას გეტყვით? დიდი დრო არ გჭირდება დასაფიქრებლად, როდესაც გრძნობ, რომ ცხოვრების სიყვარულს შეხვდი, ამბობს მარკი. რეიჩელმა და მარკმა 2020 წელს იქორწინეს და ასე ბედნიერად გრძელდება მათი ქორწინება და სიყვარულის ისტორია. რაღაცა მათი ისტორია ფილმში განვითარებულ სცენარს წააგავს. კი, კი, არაერთ ჰოლივუდურ ფილმში გვინახავს ეს სცენარი. და მათ შორის არაერთი რეალური ქართული ისტორიაც გვინახავს ჩვენ დილა მშვიდობისა საქართველოს ფარგლებში, რომელსაც არაერთს ვაჟღერებთ ხოლმე ჩვენი ნიჭიერი ჟურნალისტების და პროდიუსერების მეშვეობით. ნამდვილად გიმართლოს, რომ შენც და მანაც ერთ მომენტში და ერთდროულად გამოიძახოთ გადაადგილების რომელიმე საშუალება. მოკლედ, ნამდვილი სიყვარული არც წინააღმდეგობებს უშინდებაო, ასე ამბობენ ბატონო როლისა და ჯოისის ურთიერთობას უამრავი ადამიანი ეწინააღმდეგებოდა 1941 წელს, როდესაც წყვილმა იქორწინა, მათ ოჯახის წევრები, მეგობრები, გარშემომყოფები გამოდმებით უმეორებდნენ, რომ ისინი მალე დაშორდებოდნენ. თუმცა შეძახებმა ხელ ვერ გაახმო. კი ბატონო, იმიტომ რომ რონმა და ჯოსიმ ყველას დაუმტკიცეს, რომ ისინი ძალიან სწდებოდნენ ცოლ-ქმარმა ცოტა ხნის წინ ქორწინების 82 წლის იუბილეა აღნიშნა ბატონო. ხანდახან ცხოვრება რთულია, მაგრამ სირთულების დაძლევას ერთად ვცდილობთ, ერთმანეთზე ვზრუნავთ და ჩვენს ურთიერთობაში უფროსი არ არსებობს, ამბობს ჯოისი. აღსანიშნავია, რომ ის და რონი დიდ ბრიტანეთში ყველაზე ხანგრძლივი ქორწინების მქონე წყვილადაც ითვლება და დარწმუნებული კიდე მრავალ წელს ეს ბედნიერად გაატარებენ ამ სილებოთ ერთმანეთს. და კიდევ ერთი ისტორია და ბოლო. ამ შემთხვევაში ნებრასკელმა წყვილმა ერთად ყოფნის 64 წლის იუბილე იგივე სამოსში აღნიშნა, რომელიც ქორწინების დღეს ეცვა. მარვინ და ლუსილ სტოუნებმა ჯვარი 1960 წელს ნებრასკის ქალაქ სტერლინგის ლუთერანულ ეკლესიაში დაიწერეს. იმ დროისთვის მარვინი თითქმის 29 წლის, ლუსილი კი 22 წლის იყო. ორივე მათგანი მასწავლებელი იყო, ერთმანეთის სწორედ იმ სკოლაში გაიცნეს, სადაც ასწავლიდნენ. იუბილეზე მათ ნებრასკის ერთ-ერთ მდელოზე იცეკვეს და ფოტოსესიაც მოიწყვეს. ესეთი ლამაზი და ფერადი, ყველაფერი ზუსტად ისე იყო, როგორც 64 წლის წინ. წყვილმა საზოგადოებას ხანგრძლივი ურთიერთობის რჩევები და საიდუმლოებიც გაუზიარა და ჩამონათვალი ასე ჟღერს და გამოიწვია. აბა, გაგვიზიარა და გაგვიმხილე. იმშავეთ თავდაუზოგავად. სიკეთით და მზრუნველობით მოიპყარით ერთმანეთს. აუცილებელია. სანამ რამე სიტყვით დაფიქრდით, თქვენს სისუსტეებზე გასამარჯვებლად ერთმანეთის სიძლიერე გამოიყენეთ და წმენით გაძლიერდით. ნამდვილად ოქროს რჩევები. მართლა ჯადოსნური 5 ოქროს რჩევა, რომელიც მათ ჩვენ მოგცეს და ერთმანეთსაც ყოველთვის უნდა გაუზიაროთ, მე ვფიქრობა ესეთი რჩევები. გვიყვარდეს ერთმანეთი. მათი სურე იყო. მე შეძალიან მიყვარდა სიყვარულის ხაზი აუცილებლად გაგრძელდება ჩვენს გადაცემაში.